რუსების მიმდებარე ტერიტორიაზე იქ 2008 წლიდან დაწყებული იყო დაიწყო დიდი კონკურსის შეხედულება ოლიმპიურმა ვარშავამ ასეთ სამშენებლო კომპანია გახლდათ თავის დროზე იქ რაღაცა იქ სატრენაჟო სისტემაში ვერ გააკეთეს კარგად როგორც უნდა დღეს იმ დღიდან მოყოლებული დგას წყალი უზარმაზე კონკურსი აღუთქვი კველი და პრაქტიკულად არის დაჭაობებული დიდი ტბა სადაც არის რა ვიცი ახლა ანტისანიტარია საშიშების სული რა ვიცი ყველები არის მუზებია მე ეს არის ღია იმის კონკურსის მოსახლეობის არაფერი არ ყოფს და ესე ბავშვები დარბიან ის დადიან და ძალიან სასახიბო სიტუაციაა არაერთხელ მიმართეს კონკურსის მოსახლეობა ერიას რომ რაღაცნაირად აი ეს ყოფილი ყოფილი მომილები სტრუქტურია და დაეხურა რაღაცა საშუალი დამდგარიყო მაგრამ საწუხაროდ გეჯერობით მე არაფერი არ კეთდება და ამიტომ მინდა ამჯერად ყურადღება მივაპყრო მერიას მიმართულებით დაინტერესდნენ ამ საკითხით და მოეკიდონ რაც შეიძლება გულისყურით და რაც შეიძლება სწრაფად იქნას ეს გადარჩენილი იმიტომ რომ სასწრაფოდ იწყოს ეს საკითხი გადაწყვეტოს როგორც შეუძლებელია მეტი რიცხვი აქ არიან ესებია ჩვენ ასევე აი 25 ჰაზა პროცენტი მეკოპოს სამხანაკოდის დამკომარეები და ისინი დეტალურად მოგახსენებენ იქ შეკრებ სიტუაციას ჟურნალისტებს კი მინდა უფრო წავიდეთ თვითონ ნახონ იქ რა სიტუაციაა და გადაიღონ იმიტომ რომ მართლაც რთული და საჯერებელია რომ ქალაქის ცენტრში ასეთი სიტუაცია შექმნა.